თუ არა თქვენს დეპუტატს, ვინ არის საკრებულოში? საკრებულოში. საკრებულოში ბონდუ არ არის, გას ბონდუკი. ხო, ბონდუ ესე რაც კეთდება, რაც გაკეთდა ეს ასფალტია, თუ ეს არხებია, თუ რაღაცა. მაგის თაოსნობით და მაგის პირადი დამსახურება. ლადო კურტანიძე ვიცნობთ. კარგი ბიჭია. თუ ვისაც ჭირდება მიდის და ეხმარება, მე ერთხელ დამჭირდა და მეხმარა. იმის მერე ხშირად არ მოდის ეს სიმართლე რო გითხრათ. კნიშა მკვიდრი აქაურია და მაინც აქაურია ერთ ხოლმეთის მოდის და თუ რამე გეთება, მაგრამ მის დამსახურება ყველაფერი. ვიცით რო არის, ბუნდო არის და ალხაც ბუნდო ყველა მათი. არ ვიცი, არ შევხდები ვარ ვერ გეტყვი. არჩევნების მერე არ მინახია. გოჩა თუ დამავის და სახელი რა. დამავის. რასო რასო დამავის და სახელი. ვიცით კაი კაცი. არ ვიცი, მეცა ვინ არის დეპუტატი. ნუ მამუკა მელიქიჩი კაცი. და ვინ არის? სადაგა დეპუტატი. ხშირად მოდის ეს ნოტალახაძია ნოდარი ჩვენი მე გონია. პოლიციის დირექტორი იყო და ეგ არის დეპუტატი ევრევიჩი. ზოიაქვია, გელაშვილი არ არის?